და ბოლოს, სანქტ-პეტერბურგის დიდ დრამატულ თეატრში მრავალწლიანი მოღვაწეობის შემდეგ რეჟისორი თემურ ჩხეიძე რუსეთიდან ბრუნდება და მოღვაწეობას საქართველოში განაგრძობს. 2014 წლის ოქტომბერში თანამედროვე თეატრალური ხელოვნების განვითარების ცენტრი გაიხსნება, რომელზეც რეჟისორი უხელმძღვანელებს სამეფო უბნის თეატრის ბაზაზე არსებული ცენტრი სახელოსნოს პრინციპით იმუშავებს, სადაც თეატრის რეჟისორები, დრამატურგები და თეატრმცოდნეები ორი წლის განმავლობაში პროფესიულ უნარებს შეიძენენ. თემურ ჩხეიძე 22 წლის განმავლობაში სანქტ-პეტერბურგის დიდი თეატრის ჯერ რეჟისორი, შემდეგ მთავარი რეჟისორი 6 წლის განმავლობაში კი სამხატვრო ხელმძღვანელი იყო. ამ ცენტრის მნიშვნელობა სწორედ იმაშია, რომ რაც კი გამოსადეგი და რაც კი აუცილებელია ტექნოლოგიაში შევინარჩუნოთ თეატრის განვითარებისთვის და ვეძებოთ გარკვეული ახალი გზები. მე თვითონ დიდი სურვილი და იმედი მაქვს, რომ მე მათთან ერთად დავიწყებ რაღაცების ძიებას, მიუხედავად ჩემი ასაკისა. მე სრულებით არ ვაპირებ მენტორის ტონით მათ სწავლებას. მიმაჩნია, რომ ძალიან გავუმართლეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს მომავალ რეჟისორებს, დრამატურგებს, თეატრმცოდნეებს, რომლებიც ორი წლის განმავლობაში ბატონი თემურის ცენტრში ისწავლიან.